ნეპოტიზმის არ არის, მე მინდა ვითხრათ, იქიდან გამომდინარე, რომ ნეპოტიზმი არის საჯარო სამსახურში მყოფი თანამდებობი პირის დაქვემდებარებაში მყოფი სამსახურში არ უნდა მუშაობდეს და ძმა, დედა, მამა და ასე შემდეგ. საკრებულოს წევრი გახლავართ მე ოპოზიციური პარტიის ეროვნული ფორმის ასე რომ ვთქვათ ხელმძღვანელი. აქედან გამომდინარე, ჩემ კომპეტენციას ცილდება როგორც საკრებულოს წევრი, რომ თუ გინდა საჯარო მოხელე, თუ გინდა ასე რომ ვთქვათ აიფში მომუშავე თანამშრომლების დანიშნა და განთავისუფლება. საჯარო სამსახური არ არის აიპი, სოციალური კვლევის ცენტრი. აქედან გამომდინარე, მას არ ზღუდავდა თუ გინდა რომ ემუშავა იმ პერიოდში სოციალური კვლევის ცენტრში. და სოციალური კვლევის ცენტრში მომუშავე თანამდებობებზე თუ გინდა თანამშრომლები, რომელიც არის, ისინი საჯარო მოხელეები არ არიან. აქედან გამომდინარე, მას თავისუფლად შეეძლო ემუშავა თუ გინდა იმ აიპში. მან გაიარა, ასე რომ ვთქვათ, სამსახურის უფროსთან გასაუბრება და მიიღეს დაქვემდებარებულ სამსახურში. ჩემი მეუღლე არ მუშაობს 31 ოქტომბრის შემდეგ, მას ხელშეკრულების ვადა ამოეწურა. ეს აიპ, სადაც მუშაობს აიპში, აქედან გამომდინარე ის, როგორც შეგიძლიათ გადაამოწმოთ, მუშაობას განაგრძობს მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში, კრედოში.